სოფლიოში ყოველ წელს თითქმის 18 მილიონამდე ადამიანი იღუპება გულ-სისხლძარღვთა პრობლემებით, რაც ნიშნავს იმას, რომ გული ყოველი მეოთხე ადამიანის გარდაცვალების მიზეზია. საკმაოდ არასახარბიელო სურათია. Ასე და თან თებერვლისთვე არის, რომელიც არის გულის ჯანმრთელობის დღე და დღევანდელ გადაცემას ჩვენ გვეძლევა საშუალება თან თებერვალია და თან ერთად ვისაუბროთ. გულის შესახებ ყველაფერზე სარგებელზე, ასე ვთქვათ, რა პრობლემებს ქმნის გული და ჯანსაღიცხოვრების წესი და ქეთი თქვენთან ერთად და დავიწყოთ ამ თემის გახსნა, ალბათ ჯანსაღიცხოვრების წესის და კვების ხელშეწყობით, ხო? ერთმნიშვნელოვნად, იმიტომ რომ რა თქმა უნდა, გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებას აქვს თავისი გამომწვევი განსაზღვრული რისკ ფაქტორები და მდგომარეობები და მე მგონი ვფიქრობ დავიწყოთ სწორედ აი ამ რისკ ფაქტორების მდგომარეობებს და ჩამოვთვალოთ რა არის ეს, არა? პირველი რაც გვაქვს, ეს იქნება სავარაუდოდ მაღალი არტერიული წნევა. დიახ, შემდეგ მეორე ეს არის მაღალი ქოლესტერინი და თამბაქო. მოგეხსენებათ, რომ მაღალი არტერიული წნევა ქმნის დამატებით რისკ ფაქტორს იმისთვის, რომ გულის დაავადებები და იშემეური ინსულტის განვითარების რისკი გაიზარდოს. ასევე მაღალი წნევა ქმნის ძალიან სერიოზულ პრობლემას თირკმლის გამართული მუშაობის თვალსაზრისით და ზოგადად ალბათ ჯობს რომ ვიცოდეთ რა არის ჩვენი ოპტიმალური წნევა ერთჯერ მაინც ძალიან ხშირად როცა ვეკითხებით პაციენტს რომ აი თქვენი ოპტიმალური წნევის მაჩვენებელი ან პირობითად წნევის რა ციფრზე გზნობ თავს კომფორტულად ბევრმა არ იცის ამიტომ ალბათ ჯობს ერთხელ მაინც განსაზღვროთ წნევა და ვიცოდეთ რა არის ჩვენი ოპტიმალური წნევის მაჩვენებელი რომ შემდგომ ვიმსჯელოთ რას ნიშნავს მაღალი არტერიული წნევის ციფრები ასევე როდესაც საუბრობთ ქოლესტერინზე ვერ აუვლით გვერდწორკვებას. რატომ? ჩვენ ვიცით და არაერთჯერ გვისაუბრია ამასთან დაკავშირებით, რომ ქოლესტერინი წარმოიქმნება ღვიძლში, თუმცა დამატებით ჩვენ მას ასევე ვიღებთ განსაზრული ტიპის საკვებისგან. აი, როდესაც უკვე საკვებით მიღებული ეს ქოლესტერინი, ღვიძლში წარმოქმნილი ქოლესტერინი არის შედარებით უფრო ჭარბი რაოდენობით ჩვენს ორგანიზმში, ის იწყებს დალექვას და დაგროვებას სისხლძარღვის სანათურის კედელზე. დაილექა ერთი ფენა, ორი ფენა, რა ხდება? ამ დროს სისხლძარღვის გამტარებლობა რა თქმა უნდა არის შემცირებული, კედლები არის გასქელებული და რა თქმა უნდა ადეკვატური კვება არც ერთ შინაგან ორგანოსთან არ მიდის და ეს პროცესი დარღვეულია. თამბაქოს რაც შეეხება, მოგეხსენებათ, რომ ეს არის ძალიან მძლავრი რისკ ფაქტორი სწორედ გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებების განვითარების თვალსაზრისით. ასევე დაუშვათ დღევანდელი ჩვენი თემა ალბათ უფრო განვავრცოთ ჩვენს სტუმართან ერთად და მოვიწვიოთ სტუმარი, კარდიოლოგი, პროფესორი ალბათო ნინო ჟვანია. შემოგვიწევთ და მასთან ერთად უკვე განვავრცოთ ეს საკითხი. მოგძანდი. გამარჯობათ. მოგესალმებით. მოგესალმებით. ბატონო, მადლობთ, მადლობთ მოწვევისათვის. ძალიან სასიამოვნოა გისმენთ კეთი. დიდი მადლობა მოგძანებისთვის. ჩვენი საკითხი დღევანდელი, რა თქმა უნდა, ეხება გულ-სისხლძარღვთა სისტემას და მოდით ვეცადოთ გულ-სისხლძარღვთა სისტემის და სწორი კვების ერთმანეთთან დაკავშირება. და პირობითად დაუშვათ აქცენტს ვაკეთებთ ხოლმე ხშირად ჩვენ ენდოკრინოლოგები ამასთან დაკავშირებით, რომ თუნდაც მწვანე, ფოთლოვანი, ბოსტნეული არის ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან კარგი ჩვენი ჯანმრთელობის მდგომარეობისთვის და აი თქვენ როგორც ექსპერტს, კარდიოლოგს, იმდენიმა გამაზე ნალაპარაკები და მე მგონი ყველამ უკვე ძალიან კარგად იცის ეს თემა, მაგრამ პირველ რიგში კი ბატონო, ეს მწვანე ფოთლები ძალიან სასარგებლოა, მაგრამ მაინც შევახსენოთ მაყურებელს, განმეორება ცოდნის დედა რა არის მავნებელი. მავნებელია პირველ რიგში ცხიმი, დიდი რაოდენობით ნაჯერი ცხიმები და მარილი. მარილი განსაკუთრებით მავნებელი არტერიული ჰიპერტენზიის განვითარებისთვის. რა თქმა უნდა, ეს ჭარბ რაოდენობაზეა, ჭარბი რაოდენობით მიღებაზეა ლაპარაკი. ოპტიმალური დოზა მარილის? ოპტიმალური დოზა მარილის არის 0,3 გრამი დღეში და აი ამაზე მეტი უკვე ითვლება, რომ ის კი არა კლევებია ჩატარებული, როცა ამცირებენ მის მიღებას, აი ეს რაოდენობრივად როცა მცირდება მიღება, 10%-ით შეიძლება შემცირდეს არტერიული ჰიპერტენზია 1 წლის მანძილზე მის მარილის შემცირების შედეგად. შედეგად. ახლა რაც შეეხება, ნუ თქვენ ჩემზე კარგად იცით, კვების სპეციალისტი ხართ, მაგრამ მაინც ყველაზე მისაღებია და მისაღებია მხედველობაში ხმელთაშუა ზღვის დიეტა და ხმელთაშუა ზღვის დიეტის პირამიდა. რატომ დადგინდა, რომ ეს პროდუქტები არის ყველაზე სასარგებლო? იმიტომ რომ ისა ჩატარდა კვლევები, რომ ყველაზე ნაკლებად გულ-სისხლძარღვთა დაავადებები გავრცელებულია ხმელთაშუა ზღვის ქვეყნებში, ეს არის იტალია, საბერძნეთი, სამხრეთი საფრანგეთი და რატომ? იმიტომ რომ დააკვირდნენ, რომ იქ ძალიან ნაკლები რაოდენობით ღებულობენ ხორცს. უფრო მეტი აქცენტი არის გაკეთებული თევზზე. უფრო მეტი აქცენტი გაკეთებული არის ზეითუნის ზეთზე. დიდი რაოდენობით ღებულობენ ასევე ბოსტნეულს.
ai თქვენ საყვარელ ანებოს დელოს და პომიდორს, რომელიც ლიკოპენეს შეიცავს, რომელიც ძალიან სასარგებლო არა მარტო გულში ძარცვა სისტემისათვის, არამედ იქლება ნომერ პირველ ანტიკანცეროგენულ ბუნებრივ შენაერთად. Ასევე კვებისთვის გულში ძარცვა დაავადებების პროფილაქტიკისთვის ძალიან სასარგებლოა ნიორი. Მე მგონი ეგ ყველამ იცის, ნუ ნიორი გარდა იმისა, რომ გულში ძარცვა ათეროსკლეროზის პროფილაქტიკას წარმოადგენს, ის ძალიან ზრდის ზოგადად იმუნიტეტს, არასპეციფიური იმუნიტეტის გამძლეა და აი ეს პროდუქტები არის განსაკუთრებით მხედველობაში. Აი პომიდორი ქონიათ აქ. დიახ, ჩამონათვალი საკმაოდ ძლიერია. ლობიო, პომიდორი, ნიორი, ზეითუნის ზეთი, მწვანე ჩაი და რა თქმა უნდა ეს ჩვენი უსაყვარლესი შია და სელის მარცვალი და ალბათ ისიც უნდა აღინიშნოს, რომ თითეული მადგანი გამოირჩევა ანტიოქსიდანტების საკმაოდ ძლავრი შემადგენლობით. რა თქმა უნდა, ათეროსკლეროზული პროცესი რო შეჩერდეს და ქოლესტერინის ჩალაგება რომ შეჩერდეს, ეს დარგვის კედელში სწორედ ანტიოქსიდანტებია მთავარი, აი მწვანე ჩაი ამის ნიორი ანტიოქსიდანტებს შეიცავს დიდი რაოდენობით. Ну, პომიდორზე ვთქვი და ეს ყველაფერი, ესე იგი, თევზი. ძალიან ყავა, კი ბატონო, აი საინტერესო კარდიოლოგის ხაზს თქვენ მწვანე ჩაი ახსენეთ და ყავასთან დაკავშირებით, აი როგორია კავშირი გულ-ჟანგბადაზე? არსებობს განსაკუთრებით, ეს ეხება რა თქმა უნდა მოსადუღებელ მარცვლეულ ყავას, რომ რაღაცა გარკვეული რაოდენობით ეს არის სასარგებლო, მაგრამ იმ რაოდენობის ზემოთ ეხლა ზუსტად არ მახსოვს, უკვე ეს ძალიან სხვადასხვა აზრები ამაზე. რაც შეეხება ხსნად ყავას, იქ ცალსახად არის აღიარებული, რომ გულ სიზარდე სისტემისთვის არ არის სასარგებლო. არ არის სასარგებლო და იმასაც ამბობენ, რომ რეალურად ხანდახან ჩაი უარესია ვიდრე ყავაო. Ну чай თუ ძლი მაგარი ჩაია, მაშინ უარესია, თუ მწვანე ჩაია, ესეც ეხლა თუ პაციენტი ვარფარინს ღებულობს ან რაღაც სხვა იმას ანტიკოაგულანტს ღებულობს, იმ შემთხვევაშიც აქ ძალიან ბევრი სავარიაციო შემთხვევებია. Да ისევ და ისევ მივდივართ ინდივიდუალურ მიდგომამდე და ზომიერებაზე. ზომიერებაზე. რა თქმა უნდა და როცა საუბრობთ ხილზე და ბოსტნეულზე, ძალიან ხშირად არის ესეთი ტიპის შეკითხვა, რომ რა ითვლება ოპტიმალურ ულუფად? Ანუ რა არის ულუფის ზომა, როცა თქვენ ბძანებთ იგივე ხმელთაშუა ზღვის დიეტაზე? იქ უფრო მეტი მოწოდება არის ამასთან დაკავშირებით, რომ რაც შეიძლება მეტი ხილი და ბოსტნეული უნდა იყოს საკვებრაციოში. ულუფად უნდა იყოს ეს მიღებული. სხვაებული ცალკე ულუფა უნდა იყოს დამოუკიდებელი ყვება 4ჯერ 5ჯერ და რაც შეეხება ისევ და ისევ აი ამ მწვანე ბოსტნეულს, აი როცა ინდივიდუალურ მიღებაზე ვლაპარაკობთ, ძალიან ბევრი გულსის დახტა დაავადების მქონე პაციენტი ღებულობს ვარფარინს ან სხვა ვიტამინის ანტაგონისტებს. ამ შემთხვევაში პირიქით, ეს მწვანე პროდუქტები არ არის რეკომენდებული, ისე რომ ყოველთვის თქვენ დაიწყეთ იმით ძალიან კარგად, რომ აი რა წნევაზე გზნობს თავს პაციენტი ოპტიმალურად. აი ეს არის ყველაზე უფრო მისაღები მხედველობა ლობაში, მაინც ოპტიმალური და მეორე უკვე მისადაგება ყველაფრის იმის, ნუ რა თქმა უნდა ეს წესები დასაცავია, მაგრამ ყველაფერი ინდივიდუალურია. კალტონინო, პროფილაქტიკური გამოკვლევები როდის უნდა მიმართოს პაციენტმა პირობითად კარდიოლოგს, რა კვლევები ჩაიტაროს, რა ასაკში? პირველ რიგში, ესე იგი, ასაკი, ახლა ასაკობრივი ჯგუფები გადაწეულია, იცით და ითვლება, რომ 45-მდე ითვლება ახალგაზრდა, 45-დან 60-მდე ითვლება მხოლოდ საშუალო ასაკად, ანუ 45 წლის შემდეგ აუცილებელია მამაკაცებისთვის წელიწადში ორჯერ მაინც ჩაიტარონ. პირველ რიგში ეს ეხება ისევ და ისევ ქოლესტერინის დონეზე განსაზღვრა და აქ მარტო საერთო ქოლესტერინი რა თქმა უნდა საკმარისი არ არის, აქ უნდა განისაზღვროს მთელი ლიპიდური სპექტრი, იმიტომ რომ ყველაზე მავნებელია დაბალი სიმკვრივის ქოლესტერინი და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია განსაკუთრებით თქვენი სფეროსთვის ტრიგლიცერიდების დონის მატება, განსაკუთრებით დიაბეტის განვითარებისათვის, ანუ ეს მთლიანი ლიპიდური სპექტრი უნდა გაკეთდეს. რაც შეეხება ქალბატონებს, ქალბატონები დაცულები არიან ათეროსკლეროზის სადაც ესტროგენები და მათ უფრო გვიან უვითარდებათ ეს დაავადება, სანამ ესე იგი მენოპაუზაში. რა თქმა უნდა, არის გამონაკლისები ამ უკანასკნელ პერიოდში, უფრო გახშირდა ახალგაზრდა ასაკში, ქალებში გულის შემიური დაავადება და არტერიული ჰიპერტენზია, მაგრამ აქ მაინც ეს ესტროგენები სანამ მუშაობს, ქალი უფრო დაცულია და უკვე მენოპაუზის პერიოდში აქაც აუცილებელია წელიწადში ორჯერ ეს ინახოს ლიპიდური ცვლა, რომ მერე შემდგომში მოხდეს კორექტირება და მთელი ამ პროფილაქტიკური ღონისძიებების პრევენცია. ფაქტობრივად ჯანმრთელობის შემოწმება, იმუნიტეტი და ეს ყველაფერი ახლა უფრო დაფასდა ამ პანდემიური ფონის გათვალისწინებით. ხალხი მიხვდა, რომ იმუნიტეტი და ჯანმრთელობა, ზოგადი ჯანმრთელობა მნიშვნელოვანია. ნამდვილად. და აი კოვიდის ხაზით მინდა კითხოთ, გულზე გართულებები ხშირად შეინიშნება პოსტკოვიდის ხაზე? აი პირდაპირ გეტყვით, ახლა ჩვენ კლი
კლინიკაში ძირითადად პაციენტები მოდიან გულ-სისხლძარღვთა სისტემის გართულებებით COVID-ის გამო და ეს არის საკმაოდ რთული გართულებები. გარდა იმისა, რომ ვისაც მანამდე ჰქონდა გულ-სისხლძარღვთა დაავადებები, ნუ ეს ცნობილია, რომ იმ მათში COVID-ი უფრო მძიმედ მიდის და უფრო მძიმე გართულებებს ტოვებს, მაგრამ არის პაციენტები, მათ შორის სამწუხაროდ ახალგაზრდებიც, რომელთაც თავდაპირველად ემართებათ გულ-სისხლძარღვთა გართულებები გულ-სისხლძარღვთა დაავადების ხრივ, სწორედ COVID-ის შემდეგ და რა არის ეს გართულებები? Მიოკარდიტები ძალიან ხშირია, პერიკარდიტები, აი სითხის ჩადგომა, პერიკარდიუმის ღრუში, სამწუხაროდ ესეც კი ხშირია. Ну, რა თქმა უნდა, ესე იგი მიოკარდიუმზე რაღაც ისეთი მასალა არის დადებული, რომ პირდაპირ ესე იგი COVID-ის ზოგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს ხო არაა ცნობილი დღემდე, რატომ ზოგიერთ შემთხვევაში ეს დაავადება ვითარდება და ზოგიერთ შემთხვევაში ზოგი პიროვნება დაცულია, მაგრამ დადგინდა, რომ აი პირდაპირ გულის მიოკარდიუმის იმას შეკუმშვად კუნთს სარკომერებს ურტყამს ეს COVID-ის ვირუსი და ხდება ამ კუნთების გაგლეჯა. Ну, ეს რა თქმა უნდა უკვე ძალიან ძიმე შემთხვევებია, მაგრამ ასეთი შემთხვევებიც არის შესწავლილი. Да, აი ამ შემთხვევაში ნუ მძიმე მიოკარდიტი და მძიმე გულის უკმარისობა ვითარდება. ანუ მრავალი გართულება არის. სხვათაშორის ქალბატონები უფრო დაცულები არიან ისევ და ისევ ამ ესტროგენების გამო და მამაკაცებში უფრო რთულად მიდის ეს ყველაფერი და სიკვდილობა სამწუხაროდ უფრო მაღალია. გასაგებია. Ну, რეკომენდაცია იქნება, რომ პოსტკოვიდურ პერიოდში მივაკითხოთ მაინც ექიმს და შევარო. აუცილებლად პოსტკოვიდ ეს აუცილებელია და სხვათაშორის ეს მოქალაქეებმა უკვე შეიძლება და დადიან, აი ყველა უკვე იმდენად არის შეშინებული, რომ მსუბუქადაც გადატანილი პაციენტები მოდიან შესამოწმებლად გულ-სისხლძარღვთა სისტემის. კეთი ქალბატონინო, ხა ეკრანს რო შეხედოთ, ძალიან ესეთი სიტყვები წერია: მოусმინე შენს გულს. და მართლაც თებერვალი ალბათ არის ზუსტად ის თვე, როდესაც მნიშვნელოვანია რომ მოусმინოთ გულს, როგორც გულის ჯანმრთელობის თვალსაზრისით, ისე ვთქვათ, სხვა თვალსაზრისით და როგორც ამბობენ, უშუალო კავშირში არის სიყვარული და ესეთი ჯანმრთელობა ელი ურთიერთობები გარშემო და აი ამ ხრივ კომფორტული და ბედნიერი გარემო ჩვენი გულის ჯანმრთელობის ასე ვთქვათ თვის და გულის სრულფასოვანი და სრულყოფილი მუშაობისთვის. ასეა რა გავლენა საერთოდ. რა თქმა უნდა ასე ითვლება, რომ საერთოდ აი იგივე ფსიქოსომატიკური მეცნიერება არსებობს, ნუ ახლა ეს არ არის ზუსტი მეცნიერება, ამიტომ ძალიან ბევრი მას არ აღიარებს, მაგრამ ეს ფსიქოსომატიკა ამყარებს კავშირს სხვადასხვა დაავადებებსა და ფსიქოლოგიურ განცდებს შორის და ითვლება, რომ გულის დაავადებების უმრავლესობა სწორედ სიყვარულის ნაკლებობასთან არის დაკავშირებული. აი ესეთი აზრი არსებობს. ფსიქოსომატიკა ამას ამტკიცებს, მაგრამ უკაცრავად მე გამომჩა ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გართულება. COVID-ის შემდეგ ეს არის თრომბოემბოლიური გართულება გულ-სისხლძარღვთა დაავადების შემთხვევაში. ამიტომ ყველა პაციენტებმა COVID-ის გადატანილ პაციენტებმა უნდა აი რასაც თქვენ ბრძანებთ კვლევები ჩაიტარონ. ეს არის კოაგულოგრამა დედიმერის განსაზღვრა, ფიბრინოგენის კონცენტრაციის განსაზღვრა, რომ ეს თრომბოემბოლიის აცილება მოხდეს თავიდან. და ვფიქრობს ჯობს რომ მაინც მიაკითხონ სპეციალისტს, რადგან სპეციალისტი გაცილებით უფრო ზუსტად და დეტალურად შეურჩევს იმ გამოკვლევებს. ხო, მე უკაცრავად ჩავედი, არ შეიძლება ალბათ ასეთი რეკომენდაციების მიცემა ხო ტელევიზიით პირდაპირ, რომ ეს ყველა ინდივიდუალურად უნდა მიიღოს. ინდივიდუალურად, თუმცა იმდენ საუბრობ ჩვენ უკვე ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ეს კიდევ ერთხელ მოუწოდოთ უბრალოდ კი ბატონო, მოწოდებთ, რომ ეს მიმართონ მაინც ჯობს მიმართონ სპეციალისტს, პრევენცია მოხდეს. მოხდეს სიყვარულის ხაზის გაგრძელება მინდა და კიდე შეიძლება. ერთი ასეთი მოსაზრებაც არსებობს, რომ თქვენთან გვინდა გადამოწმება, რომ აი ერთია ფსიქოსომატური მხარე, მაგრამ მეორე მხრივ თუ საყვარელ ადამიანს ჩაეხუტებიო, არტერიული წნევაც იკლებსო და ნორმის პრობლემებში. ალბათ, ენერგეტიკული გაცვლა არის. ალბათ არ შველის, მაგრამ არა, არა, მაგრამ ხო არ ვიცი ახლა ზუსტად, მაგრამ ენერგეტიკული ურთიერთობა ხო ყველაზე ძლიერად ითვლება საერთოდ ყველა ურთიერთობაზე, ეს არის ენერგიის გაცვლა და როცა ადამიანი პოზიტიური ენერგიით არის შენს დამი გაწყობილი და შენს მისდამი პოზიტიური, ეს ურთიერთ გაცვლა ძალიან მნიშვნელოვანია და ბევრი რო არ ვილაპარაკოთ, უბრალოდ ამაზე მერიდება იმდენი ვილაპარაკი, აღწერილია ბროუკენ ჰარტ სინდრომი, ეს არის გაბზარული გულის სინდრომი, რომელიც აღწერილია იაპონელების მიერ და ემართება ძირითადად ქალბატონებს, რომლებმაც დაკარგეს შეყვარებულები, კმრები, ახლობლები, აი მეტი ახლა პირდაპირ კავშირია. აღდგენას ექვემდებარება ბროუკენ ჰარტ ექვემდებარება საკმაოდ სწრაფად, მაგრამ ეს აღწერილია დაავადება და ცალსახად ეს არის მაგის ეტიოლოგია.
ძალიან დიდი მადლობა. ხო, დამაფიქრებელია და მითუმეტეს მაშინ როდესაც ეს თვე კიდევ ამ თვეს კიდევ უფრო რაღაცა სიმბოლური დატვირთვა აქვს გულის ჯანმრთელობის თვალსაზრისით. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა. წარმატებებს გისურვებთ და ჯანმრთელობას ქეთი ერთი კვირით გემჯდობებით. ვიცით რომ პაციენტები გელოდებიან ახლაც ამიტომ შეგელებით ასე ვთქვათ.